მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიჟლება აი ეს კარტი. დღეს ტაროს არ გავშლი, დღეს გავშლი აი რაღაც ამის ხასიათზე ვარ. ჩვეულებრივი სათამაშო კარტი, რომელიც ისევე 4 მასტ შეიცავს, როგორც ტაროშია. 4 მასტი. წალი, ჰაერი, ცეცხლი და მიწა. Ესე იგი, ამ კარტს აქვს თავისი მნიშვნელობა და ითავსებს ტაროს ინფორმაციასაც. ასე რომ, ეს კარტი ორმაგი ინფორმაციის მატარებელია. Და სხვათა შორის მე მომწონს ეს კარტი, როგორც ინფორმაციის წასაკითხად. ჩვენივრად კარგად მაწვდის ხოლმე აი ეს უბრალო კარტი, სათამაშო კარტი ინფორმაციას. მოდი აბა ნახოთ. შევაფასოთ თქვენთან ერთად, როგორ მუშაობს კარტი. აი როგორც აი ასე, როგორ კითხულობს ინფორმაციას. მიმდინარეობს საჯარო გაშლა, თქვენთვის გაიშლება კარტი და არა ტარო. გაიშლება კარტი და ვსაუბრობ ასე თემაზე. დღეს დაწყებული ურთიერთობა იქნება, ეს თუ რაღაცა საქმიანობა იქნება, აი დღეს დაწყებული რაღაცა აქტივობა. რა გაგრძელება ექნება, რა განვითარება ექნება და ბოლო დასასრული თუ დაგვირგვინება, აი რაღაცა ესეთი. ვნახოთ, როგორ ვხედავთ დასაწყის. როგორ ვხედავთ დასაწყის, ვნახოთ, შევხედოთ. ამოვიდა აქ 4-იანის თასები. 4-იანის თასები, ეს არის სიტუაცია, როცა დიდი სიხარულია. დიდ სიხარულს შეიცავს აი ეს არკანი, ორი ადამიანის სიხარულს. Და იცით აი ამ დასაწყისში კიდევ გეუბნებით, ეს შეიძლება იყოს ურთიერთობა, ორი ადამიანის ურთიერთობა ან რაღაცა ახალი საქმე, რომელიც მოგიტანს სიხარულს, კმაყოფილებას. Და თქვენ დარწმუნებული იქნებით და რაღაცნაირად იცით უკვე რწმენაც გექნებათ ისეთი, რომ ეს ყველაფერი კარგად განვითარდება. ეს უკვე ძალიან კარგია დასაწყისისთვის. აბა ვნახოთ შემდეგ, როგორ ხედავს ამ საქმეს თქვენთან მიმართებაში. გადასარევი. კმაყოფილებას ერთვის თქვენი ოცნებაც. უკვე განვრცობა ხდება გონებაში. ვიზუალიზაცია ჩაერთვება, რა იქნება, როგორ იქნება, რომ კარგად ვიქნები. მე ამას რომ მივაღწევ, მე აქედან ამას დავიწყებ და იმასაც რომ ჩავამთავრებ, მე კიდევ იმ საქმეს დავიწყებ. გესმით? რაღაც აი ოცნებაში და ამასთან ერთად ვიზუალიზაციაც რომ ჩაერთვება. აი ისეთი ინფორმაცია ჩანს. ნახეთ, აი თავიდან გაჩვენებთ, ესე იგი ეს კმაყოფილება შეიძლება ახალი რომანტიკული ურთიერთობა ან ახალი რაღაცა საქმიანობა, რომელიც მოგიტანთ დიდ კმაყოფილებას. ორივეს სიტუაციისთვისაც კარგია და თქვენთვისაც კარგია. თუ რომანტიკულ ურთიერთობას განვიხილავთ, მისთვისაც კარგია და თქვენთვისაც კარგია. ორივესთვის, ორივეს ზეიმი ჩანს, აქ სულიერი ზეიმი. შემდეგ მეორე არკანი, ეს არის უკვე ვიზუალიზაცია ერთვება აქ და ოცნებები. შემდეგ მესამე არკანი, განვითარება. როგორი განვითარება ექნება ეხლა ამას, ამ სიტუაციას ნახოთ. ხო ხედავთ, ტაროზე არანაკლებ ინფორმაციას იძლევა. მშვენივრად, ჩვეულებრივად ვკითხულობ. ჩვეულებრივად, რამდენთანაც ტაროში გულები არის თასები. შვიდიანის თასები, ეს არის ოცნება. შვიდიანის თასები, აგრეთვე ტაროში რომ ოცნებაა, ერთი წამით უკაცრავად. შვიდიანის თასები, ტაროში თუ ოცნება, აქ არის დაწყება, რაღაც ახალი საქმის დაწყება. აი როიყვან ახალი ნაბიჯების შედგმა. რაღაც ურთიერთობა იქნება თუ რაც საქმიანობა. მოდით შემდეგ ვნახოთ, ეხლა განვითარება მაინტერესებს. კარგად ავჩეხოთ ტარო მეთქი კარტი, მიჩვეული ვარ ტაროზე. ავჩეხოთ კარტი კარგად, ნახოთ. განვითარება. როგორ ჩანს განვითარება? ცხრიანის მონეტები, გადასარევი.
აი აქ უკვე გამოიკვეთა უფრო მეტად ეს ინფორმაცია ეხება მატერიალურ კეთილდღეობას, ფინანსურ კეთილდღეობას. მონეტებია ბოლოს და ბოლოს, ხო ესეა? მონეტები. მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება ტაროს მიხედვით. ტაროს მიხედვით აქ ჩანხართ თქვენ როგორც მარტო რომანტიული ურთიერთობა კი არის, დაიწყოს ყველაფერი, მაგრამ რაღაც ისეთ მოწყენილი ხართ და ფიქრობთ, როგორ იქნება, როგორ განვითარდება აი ეს პროცესები. ფიქრში ხართ, ანუ. შემდეგ ნახოთ ახლა განვითარება. ათიანის კვერთხები, ნახეთ? ათიანის კვერთხები. ახლა ეს არის მონდომება, აქტივობა, სურვილი, დიდი სურვილი და რწმენა. Rom ეს იქნება ნამდვილად ასე, მაგრამ ნახეთ ახლა რა ხდება. Თქვენ იმდენად ჩართული ხართ აი ამ რაღაცა საქმეში თუ ურთიერთობაში თუ რაღაც რაც არის ეს აქტივობა, რომ შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ყურადღების მიღმა დაგრჩეთ. Ანუ შესაბამისად ესე იგი, შეიძლება რაღაცა პერსპექტივა, კარგი პერსპექტივა დაკარგოთ, კარგი პერსპექტივა გაუშვათ ხელიდან. Მოდით ნახოთ ახლა ტაროს, შევეკითხოთ ახლა ტაროს, ვისაც გიყვართ ტარო. შევეკითხოთ ტაროს ახლა ამ საქმესთან დაკავშირებით თუ აი ამ რაღაც აქტივობასთან დაკავშირებით რაც ხდება. Როგორ ხედავს ამ ამბავს ახლა ტარო? Როგორ ხედავს? ნახოთ. კი ბატონო, ნახეთ, აქ ჩანხართ თქვენ, თუ თქვენ ქალბატონი ხართ, თქვენ გეხებათ ეს. ქალბატონებო, თქვენ გაძლიერებული ჩანხართ ამ სიტუაციაში. შეიძლება ითქვას, რომ ეხლა თქვენი დროა და შეგიძლიათ იმოქმედოთ თამამად. აბა, ნახოთ კიდევ მეორე არკანიც. თქვენზე შეყვარებული პარტნიორი ჩანს, ამას შეხედეთ. Გამოიკვეთა უკვე, რომ ეს რომანტიულ ურთიერთობას ეხება. თქვენზე შეყვარებული, უკიდეგანოდ, აი არ ვიცი, ძალიან შეყვარებული მამაკაცი ჩანს. თქვენ დამორჩილებული კავტის ადამიანი, აი მონუსხულია თქვენით. შეყვარებულია თავიდან ბოლომდე. სხვა ქალი არ უნდა მას, არავინ არ უნდა, არავისი დანახვა არ უნდა მას. მარტო თქვენ უნდი ხართ, მარტო უნდა რომ თქვენ გიყუროთ, თქვენ გისმინოთ. აი ესეთი სიტუაცია. მოდით ახლა თქვენ ალბათ გაინტერესებთ, როგორ განვითარდება ეს სიტუაცია. აი ახლა ესენი ავიღოთ კარტები და წინა პლანზე წამოვიღოთ ტარო. მაინც ტაროს არხია და ტაროს ენიჭება პრივილეგია. ვნახოთ ახლა დაწყებული ურთიერთობა, რომელიც შეიძლება დღეს დაიწყო, ან გუშინ დაიწყო. დღეს ან გუშინ, ან ამ დღეებში დაწყებული ურთიერთობა და რა განვითარება ექნება. რა განვითარება ექნება, ვნახოთ. რა განვითარება ექნება. აქედან რომელიღაც არის ენერგოვამპირი. ან მეორე მნიშვნელობაც შეიძლება. Შეიძლება რაღაც წყალქვეშა დინებები გამოჩნდეს, რომელიც ეცდება ამ თქვენი ურთიერთობის გაფუჭებას. წყალქვეშა დინებებში მოიაზრება მოშორნე ადამიანი, ბოროტი ადამიანი, რომელსაც შეჩურდება თქვენი კარგად ყოფნა, ჩემოგარგებო. ნახოთ აბა. აქ ისევ და ისევ ამოვიდა ოთხიანის კვერთხები. თქვენი ერთად ყოფნა გაგრძელდება, ნუ აი კიდევ გაგრძელდება და ორივე ძალიან კარგად იგრძნობთ თავს ერთად. ნახოთ რას კვირდებათ ეს პიროვნება, პარტნიორი რას კვირდებათ თქვენ. რას კვირდებათ? აი ახლა უკვე ნახეთ ამოვიდა უკვე წყალქვეშა დინებები. საქმეზე რომ მიდგეს, ეს პიროვნება უკვე დაბნეულია, გესმით? დაბნეულია, დაიბნევა უბრალოდ, დაიბნევა და საკუთარ თავს შეეკითხება. ნამდვილად კიდე შენ ამ ურთიერთობაში
ფეხის შედგმა სერიოზულად კიდე, ანუ გასერიოზულებას რას ვეძახი? დაოჯახებას, ხო ესეა? ნახეთ, აი, საკუთარ თავს ეკითხება და ვერ გაუკეთებია გადაწყვეტილება. ვერც ერთ მხარეს, ვერც აქეთ, ვერც აქეთ. გაორებულია პიროვნება. ნახოთ ამ დროს თქვენი გრძნობები მაინტერესებს ამ ურთიერთობაში. Anu urtiertoba romelic dacebulia, dres, gushin, am drepsi, dar aga gzeleba ikneba, ce n-am asuegit hebit. Tkvenik znobebi. Tkvenik znobebi ce ansase, ce guarebuli kali. Rasustia kali, rogor advila tu guarde pe mama gatsi. Ert ort pil sitvas etru is gatsi kals, da morcha. Da gerilia is kali, egreve. Ra tsudia. Ara tsudira, esia bunebashi, nu? Kals u guardeba urebit, mosmenit. Mama gats u guardeba kali tvalebit. Ets nobili paktia. Modit nahot, shevhedot erti. Ramdenat gulspelia. Ეს პიროვნება თქვენს მიმართ ნახოთ. Რამდენად გულწრფელია ეს პიროვნება თქვენს მიმართ. Აქ მარტო ერთს გეტყოდით რომ არაჩქარდეთ. Შეიყვარეთ კი ბატონო, ვინგიშლით შეიყვარეთ, მაგრამ ისე შეიყვარეთ რომ დაიტოვოთ სამოძრაო სივრცე თქვენს გონებაში, თქვენს ტვინში, რომ მთლიანად ასე ვთქვათ არ დაკარგოთ რეალობის შეგრძნების უნარი, რეალობის დანახვის უნარი, მოგესმით? Ბოლომდე არ უნდა გადაეშვათ თავით აი ამ სიყვარულში. Შევხედოთ ახლა, რას მოგიტანთ ეს სიყვარული თქვენ? Რას მოგიტანთ? Ეს უკვე ძალიან კარგია. Რვიანის კვერთხები ჩანს, კვერთხების რვიანი. Ეს არის დიდი სიხარული, აი მოვარდნილი რაღაცა დიდი სიხარული, ცეცხლოვანი ნიშანია. Kvertri ezari cetchlis nishani taroshi. Vedat kho? Vedat shvitpera nishani. Dav nakhot abat kveni daojakhebis perspektiva. Gavtselebuli shekitva. Tkveni daojakhebis perspektiva. Aha, tkveni otsneba chans da fikri chans amasan dakavshirebit amovida tasebis dedopali. Daojakhebis perspektivaze chemugargebom. Daojakhebis perspektiva, mengoni aris itsit. Imito ro nakhit, iseti dzlieri kali chanhart tken ak. Iseti dzlieri, es ari kvertkhebis dedopali. Kvertkhebis dedopali amovida. Mamakatsi tkengan ase advilat vergava. Dainakhavt tu ara rom tkengan gasvlas apireebs, ragatsa sashualebebs mimartavt, ragatsa berketebs mimartavt. Tken aradzlevt sashualebas rom mamakatsi gavides tkeni tskhovrebidan. Tsarmogidgeniat? Chvenieri. Ეს არის ჭკვიანი ქალი. Აი ასეთი მესმის. Რას ქვია? Თავი შეგაყვარათ. Ხო? Ეხლა უკვე თქვენი ნება მისი გასვლა არ გასვლა. Რთალია. Აი ნახეთ. Ეს ადამიანი კმაყოფილია სხვათა შორის იმითი რომ თქვენ შეგაყვარათ თავი და საერთოდ ამ ადამიანს მოსწონს ეს უნარი რომ გააჩნია, იცით? Ეს უნარი რო გააჩნიათ, რომ აყვარებს ქალებს თავს. Რაღაც თავი მოაქვს აი ამითი. ღვთისმადლი ჩანს, მე მგონი ეს ურთიერთობა. Მიუხედავად იმისა, რომ თავიდან დაიწყო რაღაცა ესეთი კითხვის ნიშნებით და რაღაცა მცირე ტოქსიურობით, რაღაც მიმდინარეობს დიდი ბედნიერებით და დიდი სიკეთით. Როგორც ღვთისმადლი ისე ჩანს ეს თქვენი ერთობა. თქვენი ერთად ყოფნა ღვთისმადლია ნამდვილი. Ეხლა ნახეთ მე აქედან საკმაოდ ბევრი კარგი არკანი შემიძლია აქედან ამოვარჩიო და შევადგინო პროგრამა. ნახეთ ეს 1 2 3 4 5 იბატონო 5 5 არკანი, 6 არკანი, ხო გესმით? Ნახეთ რამხელა პროგრამა, ასე ვთქვათ, ფორმულა შედგა უკვე. Აი ამ არკანებისგან თითოეული არკანი ეს არის
რაც საიდუმლოს მატარებელი. Თითოეული არკანი შეიცავს უამრავ სიმბოლოს და ეს სიმბოლოები ინფორმაციას შეიცავენ, ხო გესმით? Და ჩვენ ამას ვკითხულობთ. Ნახეთ რა ხელა ბედნიერება მოდის, ვარსკვლავები, ღვთის მადლი, ღვთის სიხარული. Აი შეხედე დაგანახეთ და დაასკრინეთ ეს ინფორმაცია და შეინახეთ. Შეხედეთ. Ამას გააცნობთ იქით. Აი ნახეთ. Ai ესეთ ინფორმაცია მოვიდა ჩემო კარგებო, ნახეთ მარტო შეხედეთ როგორია. Კვერთხები, ენერგია, მზე, სიხარული, ბედნიერება, მადლი, ღვთისა. Ეს ამოვიდა ამ საკითხთან დაკავშირებით თქვენთვის. Დაასკრინეთ და შეინახეთ რომ იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში. Ესე იგი რაზე ვისაუბრეთ? Დღეს დაწყებული ურთიერთობა თუ რაღაცა საქმიანობა როგორ განვითარდება, რა განვითარება ექნება, რა შედეგს დაინახავთ ბოლოს და რა დაგვირგვინება ექნება აი ამ საქმიანობას თუ აი ამ ურთიერთობას. Ვერ ვაკონკრეტებ ახლა, რომ ეს ურთიერთობა იყო თუ რაღაცა დაწყებული აქტივობა. Ვის რა აწყობს, ვისაც აწყობს, რომ რომანტიკული ურთიერთობა იყოს, რომანტიკული ურთიერთობა იყოს. Ვისაც აწყობს, რომ ეს კარიერას მიესადაგოს, იყოს კარიერა, ხო გესმით? Აი თქვენ თვითონ თქვენ თვითონ რომელსაც მიიღებთ, რომელიც გაწყობთ ეხლა, აი იმას მიუსადაგეთ ეს პროგრამა. Ასე რომ ჩემო კარგებო, შვენიერი კარგი გაშლა იყო, მე კმაყოფილი ვარ. Არ დამჭირვებია შელამაზება ინფორმაციის, რაც იყო, ეს იყო, ამას ვკითხულობდი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვაზე. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Თქვენ დასვათ შეკითხვას ტაროსთან და ტაროსგან მიიღებთ პასუხებს. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Თქვენ გეცოდინება თუ როდის როგორ მოიქცეთ. Რანაბიჯი გადადგათ და ასე შემდეგ. Ჩემი ტელეფონის ნომერია 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Omul va să-și